მე-15 საუკუნის ბოლო და მე-16-ის დასაწყისი ევროპისთვის დიდი გარდატეხების ხანა იყო. რომის პაპი ჯერ კიდე ითვლებოდა ცენტრალური და დასავლეთ ევროპის სულიერ მამად, მაგრამ კათოლიციზმი უკვე განიცდიდა მორალურ-პოლიტიკურ კრიზისს. არისტოკრატთა შორის თანდათან იკარგებოდა ძველი სამხედრო რაინდული კულტურა და ფეხს იკიდებდა ახალი ზნე-ჩვეულებები. ქალაქების განთავისუფლებამ, ფეოდალთა ბატონობისგან და იქ ხელოსან ვაჭართა მმართველობის შემოღებამ ესპანეთის, საფრანგეთის და ინგლისის მეფეებს ძლიერი ეკონომიკური დასაყრდენი გაუჩინა. არისტოკრატთა ფენისთვის სამხედრო საქმესთან ერთად აუცილებელი კომერციულ საქმიანობაში აქტიური ჩაბმაც გახდა. ასპარეზის დიდი იყო. ამ დროს უკვე ნაპოვნი იყო საზღვაო გზა აზიისკენ და ახლად აღმოჩენილი ამერიკაც თანდათან ხდებოდა ევროპაში განუსაზღვრელი სიმდიდრის შემოდინების წყარო. აღმოსავლეთიდან მომავალი სავაჭრო საქარავნო გზები ოსმალეთის იმპერიაზე გადიოდა და ამ იმპერიის საბაჟოების განუკითხაობის გამო ზოგჯერ ევროპელებისთვის აღმოსავლურ საქონელზე ფასი 50 და ზოგჯერ 100 ჯერაც კი იმატებდა. ჩინეთიდან მოდიოდა აბრეშუმი და ჩაი. ინდონეზიიდან ევროპელთა სანატრელი პილპილი, მიხაკი, მუსკატის კაკალი და სუნელები. არაბეთიდან სუნამოები, სპარსული ხალიჩები და დამასკური მახვილები. ყველაფერი ამას ევროპელები ოქროთიყით უყვებოდნენ. ევროპელები ახალი მიწების კოლონიზაციით იყვნენ დაკავებულნი და შესაბამისად ევროპის, როგორც მომავალში სოფლიო ეკონომიკური ცენტრის არსებობას სწორედ მაშინ ეყრებოდა საფუძველი. მაჰმადიანურ კალში მოხვედრილი საქართველოები კი ორი იმპერიის ომის წინახაზზე აღმოჩნდნენ გარე სამყაროსგან ყოველგვარი დახმარების იმედის გარეშე. მათთვის გაუთავებელი ომებისა და გრევის ხანა იწყებოდა. 1514 წელი იდგა და სამცხის სამხრეთ საზღვრებთან ოსმალეთის 100,000-იანი არმია სულთან სელიმის სარდლობით ირანს უტევდა. სამცხის მთავარი მზეჭა ბუგჯაყელი არაფერ ზოგავდა, რათა ამ დიდ კომპლექტში სამცხისთვის მშვიდობა შეენარჩუნები. შიერი უცხური ჯობია იქით მიუგდოთ ხორც. საქართველოს სამხრეთ საზღვართან მაშინ 100,000-იანი არმია იდგა, რომელსაც წინააღმდეგობას არავინ უწევდა. ირანი შაჰი ისმაილი ქვეყნის სიღრმეში იყო გადახვეწილი თავისი არმიით და გზად ყველაფერი გადამწვარ განადგურებული ჰქონდა. ასეთ გაუდაბურებულ გარემოში უქმად დგომა სურსათის ნაკლებობამ და უკვე დაწყებულმა შიმშილმა ოსმალეთის არმიაში ისევ შფოთი ატეხა. ამ დროს სულთანი ქალაქ სოგმენიდან აიღარა და ყიზილბაშთა დედაქალაქ თავრიზისკენ დაიძრა. აქ უკვე ლაშქარმა იფეთქა და სულთანს წინადადება მისცა ირანთან ზავი გაეფორმებინა და სტამბოლში დაბრუნებულიყო. სელიმი ამ მომენტში თითქოს მარტო დარჩა, რადგან მისმა უერთგულესმა იანიჩრებმაც კი ლაშქარს დაუჭირეს მხარი. იანიჩარი თურქულად ახალ ჯარს ნიშნავს. მე-14 საუკუნეში სულთანმა მურად პირველმა შემოიღო დევშირმეს წესი, რომლის მიხედვითაც ოსმალთაგან დაპყრობილი ქრისტიანული ქვეყნებიდან იძულებით გაჰყავდათ 8-დან 12 წლამდე ყმაწვილები. ყოველ 10 ქრისტიანულ ოჯახს ვალადებდა 3 ან 5 ბავშვის მიცემა. ბავშვებს აღებინებდნენ ისლამს და გასაზრდელად აგზავნიდნენ მომთაბარე თურქულ ბანაკებში. 4 წლის განმავლობაში ასწავლიდნენ თურქულ ენას, ისლამს და ომს. იანიჩართა ელიტარულ სამხედრო კორპუსში ჩარიცხვამდე ყოველი ასეთი უთვისტომი საუკეთესოდ უნდა დაუფლებოდა საბრძოლო ხელოვნებას. ეს სამხედრო ორგანიზაცია საუკუნეების მანძილზე ქმნიდა ამინს ოსმალეთის იმპერიაში. იანიჩრებმა იმის ნიშნად, რომ ნაბიჯსაც აღარ გადადგამდნენ წინ,
თოფები მიწაში ჩაარჯვეს, ზეთ ფეხსაცმელები წამოაცვეს და მიწაზე დასხდნენ. უმოქმედოდ გარ არმიაში დეზერტირობის და აჯანყების საფრთხე გაჩნდა. და ის სწორედ ამ დროს მიიღო პირველი წერილი შაჰ ისმაილისგან სულთანმა. შაჰ იმას გენერალურ ბრძოლაში ეპატიჟებოდა. არმიაში უკმაყოფილება ყველას გადაავიწყდა, რადგან სიცოცხლეს გენერალური ბრძოლის წინ აზრი მიეცა. სულთანმა ომის დაწყებამდე ორი წერილი მისწერა შაჰ ისმაილს, რომლებზეც არავითარი პასუხი არ მიუღია. ისმაილი მაშინ ტერიტორიების გადაწვა გაუკაცრიელებით იყო დაკავებული და უკან იხევდა. სანამ არმიაში შიმშილი დაიწყებოდა, სელიმმა კიდევ ერთი დამამცირებელი წერილი მისწერა შაჰს. ამ წერილში სულთანი შაჰს უბრალო მხედართმთავრად მოიხსენიებდა და სიგლაჩრეს აბრალებდა. წერილს თან ახლდა ქოქოსის კაკალი, კბილი საჩიჩქნი ჩხირი და კრიალოსანი. დერვიშის ნივთები. სულთანი შაჰს ამით ეუბნებოდა, ან გენერალურ ბრძოლაში გამოდი, ან არა და შენი წინაპრებივით შენს დერვიშობას მიხედეო. საპასუხო წერილში არც შაჰ ისმაილმა მოიხსენია სელიმი სულთნად. და როცა მისი ელჩი სულთანს წარუდგა, ფეხებთან წერილთან ერთად აი ესეთი ოქროს თასი დაუდგა ოღონდ ოპიუმის ბურთულებით სავსე. შაჰ ისმაილი სულთანს ამით მიანიშნებდა, ჩემზე გამარჯვებას თრიაკით თვრალით მიაღწევ ოცნებებშიო. სულთანი ისე გამწარდა თურმე, რომ ელჩი მოაკვლევინა. 1514 წლის 23 აგვისტოს ჩალდირანის ველზე დიდი ბრძოლა მოხდა. ამ გენერალურ ბრძოლაში ირანი დამარცხდა. სულთან სელიმმა ამ გამარჯვების სამახარებლო წერილები დაუგზავნა თავის შვილს, სულეიმანს, შუააზელ ოზბეგებს, ვენეციის დოშს, ყირიმის ხანს და თავის მეტოქე ეგვიპტის სულთანს. უკვე 6 სექტემბერს ოსმალები დედაქალაქ თავრიში შევიდნენ და გაძარცვეს. მიუხედავად გამარჯვებისა, სულთანმა გადაბუგულ ველზე არმია დიდხანს მაინც ვერ გააჩერა. თანაც ყიზილბაშთა პარტიზანული რაზმები მოსვენებას არაძლებდნენ მის ჯარისკაცებს. ერთი ევროპული წყაროს მიხედვით, ყიზილბაშებს თურმე ქართველები ეხმარებოდნენ, რომლებსაც 11 ზარბაზანი ჩაუგდიათ ხელში და 15,000 ოსმალო მეომარი დაუხოცნენ. სულთანმა დაქცეულ დასახიჩრებული და მშიერი არმიით უკან დაიხია და როგორც იქნა ერევანს მიაღწია. ზეჭაბუკ ჯაყელმა ყველაფერი კარგად იცოდა, მაგრამ სულთანს დახმარება არ გაუგზავნა. იფიქრა, რომ ოსმალების დემორალიზებული არმია სამცხისთვის ვერ მოიცრიდა, მაგრამ მოტყუდა. მშიერი ოსმალები სამცხისკენ დაეძრნენ სულთანის ბრძანებით. ხვედი. მოვედი. როგორ ახარ ბიძო ბატონო? ხვალე. ამბები მოიტანე. საცარა სამცხეში შემოვლენ ოსმალები. ყველაფერი მზად მაქვს. ინაშის ის მთელი მესხეთი. ხალხი დარაზმულია. ციხეებს ბარე
თითო წლის მარადი აქვს. დაუხდებით პატრონო. ანცა. ნიჩარა. მარტის ზარბაზნების წინააღმდეგ შენ ციხეს მარაგი ვერ უშველი. შენი დღეები დათვლილი. ეხლა ათაბაგი შენ ხარ. მეტი სიცხილე გმართებს. იქნებ იმერეთის ან ქართლის მეფისთვის გვეთხოვა შველა. სამცხეს და შენი ოჯახიდან ცოცხალს არავის დატოვებს. ამიტომ ისე სულთანთან მოლაპარაკება ჩვენია. გვიანია უკვე მოლაპარაკება. გაგზავნე ხალხი. სამიათასი ცხვარი შეაგებენ ოსმანთან ხედერობა. სირსათიც არ მოაგლა. გაგი, გაგი. ვარვარე! ისმენ ბიძავ ბატონ. ოსმანთა შესაკავებლად. მარტო ეს არ გმარო. სპერის ციხესიმაგრე უნდა გადავცეთ. სპერი უნდა გავწერო. ათას 514 წელი იდგა. სპერის ციხეს ქართული გარნიზონი ტოვებდა და იქ ოსმალები მაგრდებოდნენ. მას შემდეგ სპერი საქართველოს შემადგენლობაში აღარასოდეს დაბრუნებულა. ზეჭაბუკ ჯაყელი 1515 წელს გარდაიცვალა. ათაბაგობა ყვარყვარე ჯაყელს მამისაგან უკვე მიღებული ჰქონდა და სამცხის ტახტიც მან დაიკავა. მაგრამ უკვე 28 დეკემბერს სულთნის დივანს ჯაშუშმა აცნობა. სამცხეში არეულობა დაწყებულა.
ზეჭა ბუჯაყელი დამარხულიც არიღო, როცა ყვარყვარე ათაბაგს თავისი ბიძა მანუჩარი აუჯახდა და ტახტი წაართო. ჯაშუში იმასაც იტყობინებოდა, რომ ყვარყვარე ირანში შაჰ ისმაილთან გაიქცა. ათას ხუთას წელი. ახალქალაქი. კახეთ ერთი ვინ არის? ეკთიმო გორიშვილი და ზალი ოთამიშვილი. ჩქარი შემიმშრალე. ამბავი მოიტანეთ. მანუჩარი შემოვიდა ხალციხეში. აზნაურები თავის ერთგულებაზე დააფიცა. ყველა გვარი ეახლა? მიცარი ეახლა თავიანთ ციხეებში გამაგრნა. ჩვენგან არც ერთი გოგურიშვილი ახლებია მანუჩარს. არც იოთამიშვილებიდან. სხვაც ბევრი დარჩა შენს ერთგულებაზე. მაგრამ? ისა რომ? შენ შახთან წასვლას არ ემხრობიან. დედა ბუდიანად რომ გავწყდეთ ყველანი. ჩვენი ძალებით მანუჩარს ვერ მოვერევით. ირანს იქით გზა არ გვაქვს. როგორ არ გვაქვს? ეს მთავაზო ბეკვთიმე. ყველა აზნაური, ვინც ჩვენს ერთგულებაზე დგას, ქართლის მეფესთან კავშირს ამჯობინებს. ქართლის მეფე. რამე ქართლის მეფესთან? აი, ქართლის მეფესთან. კახეთის მეფე გიორგი რომ დილექში მოაკვლევინა და ლევან ბატონიშვილი დევნილად აქცია, აი ამ ქართლის მეფესთან. სანამ პირში სული მიდგას, აგრატიონებს ქეც არ მოუხრი. შაჰის სიხარულით დაგახმარს ვიზირს და უდუებს მანუჩარის დასამარცხებლად. მაგრამ დიდი საფასურის გადახდას მოთხოვს. ყიზილბაშის ნებასურგულზე მოგიწევს იარაღი. ყველა ლაპარაკობთ ექვთიმე. გადაწყვეტილია. გამტენიისას ირანს მივდივართ. შენს ხელში გავიზარდი ათაბაგო. კარგად იცი, რომ დაუპირკებლად მოკვდები შენი გულისთვის. მაგრამ იქ ვერ გამოყო. ეკთიმე. იქ ვერ გამოყვები, საიდანაც მტერს უნდა შემოუწყო ჩემს ქვეყანაში.
ყვარყვარე 1515 წლის მიწურულს ირანში ჩავიდა და შაჰ ისმაილს წარუდგა. სამცხის ათაბაგის ტახტზე ასულმა მისმა ბიძამ მანუჩარმა კი ოსმალეთთან მოუხშირა ვასალურ მიწერმოწერას. თუ რამე გამოუსწორებელი ჩაუდენიათ ჩვენ წინაპრებს ერთ-ერთი ასეთი მძიმე ფურცელი ჩვენს ისტორიოგრაფიაში მანუჩარ და ყვარყვარე ათაბაგების დაპირისპირება ქვეყნისთვის ისეთ მძიმე დროს. არადა პრიმიტიულად იყო საქმე. მანუჩარი ოსმალებით ცდილობდა ძმისშვილზე წართმეული ათაბაგის ტახტის შენარჩუნებას, ხოლო ყვარყვარეს ყიზილბაშები მოხავდა. ისინი მტრებს თვითონ ეპატიჟებოდნენ სახლში. სახლში, რომელსაც სამცხე ერქვა. ამიერკავკასიის სტრატეგიულ ჭიშკარს წარმოადგენდა და რომლის ხელში ჩასაგდებადაც ასე გულმოდგინედ იბრძოდა ორი იმპერია.